შეიძლება ითქვას, რომ მე ვნახე ყველა ეს გამოფენადაც გიორგი ბჟენდე გააკეთა და აი სასახაროდ მინდა აღვნიშნო, რომ ის როგორც დამოუკიდებელი ავტორია ჩამოყალიბდა. Профессионализм, энергия, артистизм, ეს ყველაფერს ნამუშევრებში არის. მე ძალიან მიხარია ის, რომ ის უკვე არის როგორც დამოუკიდებელი დივიდი და დამოუკიდებელი ავტორი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მსახურებს და ამ ხელა ემოციას როგორ უნდა როგორ გავთარება შეიძლება იქნეს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ იგი ძალიან საინტერესო ავტორია ყველა გალერისტისთვის და ძალიან საინტერესო მასალაა თეატრისტვისაც. მე მიხარია ის, რომ ის მუშაობს ტრადიციულ ფერწერაში. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ არ არის ბევრი ავტორი, რომელიც სურათის კეთებას ახერხებს. გიორგი კუხალაშვილი, ახალგაზრდა მხატვარი, რომელიც უკვე დაიმკვიდრა ადგილი მხატვრობაში, ქართულ მხატვრობაში, რომელიც წარმოაჩინა თავისი შესაძლებლობები არაერთი ქალაქის სამხატვრო გალერეებში და მე მოწმე ვარ იმ წარმატებებისა, რომელსაც მან მიაღწია და ეს ყველაფერი აისახა კიდეც პუბლიკაციებში. მოდის ახალი თაობა, მოაქვს ახალი ხედვები, ახალი აღქმა სამყაროსი, ძიებებით აღსავსე და ბატონო გიორგი მოძებნა თავისი ხაზი შემოქმედებაში, მას აქვს თავისი ხელწერა, თავისი ხედვა, თავისი ფერთამეტყველება, თავისი სოფახქმა, ფილოსოფია და მე მინდა მას წარმატებები უსურვო შემოქმედებით საქმიანობაში.